2008 წლის 7 აგვისტოს ამ დღეს საქართველოს სამხედრო ძალებმა გაუფრთხილებლად კასტური ბომბები დაბომბეს ცხინვალი. რუსეთის შეტევა იყო საპასუხო. რა სიტყვით ამ სიტყვების მხარდამჭერებს, ანუ არის თუ არა მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? ეხლა რასაც ვიტყვი ნამდვილად გაუშვებთ? თქვენ მიპასუხეთ რა თქვა, თქვენი პასუხი უფრო დაფიქსებით. ეს არის რუსული ნარატივი და მეტი არაფერი რა. სისულელია ჩვენ ტერიტორიაზე ჩვენს ქვეყანაში შემოიჭრა რუსული ძალები და საქართველოს გასცა შესაბამისი ადეკვატური პასუხი. ამ სიტყვის მხარდაჭერა ნიშნავს თუ არა საქართველოს ღალატს? რა თქმა უნდა ღალატია. ხო, არის თუ არა ამოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? ვფიქრობ კი, არ ვეთანხმები, იმიტომ რომ რუსეთმა დაიწყო. რუსეთმა დაიწყო. ჩვენ დაგვიძახვა დასაწყები ჩვენ რუსეთთან. ვინცა მოცემულობას ამ სიტყვებს უჭერს მხარს? ია მოღალატე. ია საქართველოს მოღალატე. რა სიტყვით ამ სიტყვის მხარდამჭერებს? ვინც მხარდამჭერი, რავი, ოკუპანტია ეს ადამიანი. ვერაფერს მათთვის სანუგეშოს ვერ ვეტყოდი, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივად სახელმწიფოს მოღალატეობრივი და არასახელმწიფოებრივი ზოგადად აზროვნება. ვინც ამას ამბობს, რომ ომი დაიწყო საქართველოს, ეს არის მოღალატე. რა თქმა უნდა, მოღალატეობრივი ადამიანი არ ვეთანხმები. ომი დაიწყო 2008 წლის 7 აგვისტოს. ამ დღეს საქართველოს სამხედრო ძალებმა გაუფრთხილებლად კასეტური ბომბებით დაბომბეს ცხინვალი. რუსეთის შეტევა იყო საპასუხო. რა სიტყვით ამ სიტყვების მხარდამჭერს? ომი რუსეთმა დაიწყო, ეს არის აბსურდი. და არის თუ არა ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? რა თქმა უნდა, კი, ღალატია ნამდვილად. ქართველი კი არა, საქართველოსში ცხოვრებით რომ მაგას იტყვის, ეს ღალატია. არის თუ არა ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? აი რაც გადაწყვეტა. მაგისი? კი. თქვენ ამბობთ იქ ევროსაბჭოზე რომ იიღეს ჩვენმა დელეგაციამ იქ ნაციონალები რო იყვნენ? რა თქმა უნდა ღალატია, მაგრამ იმიტომ რომ ხარი დაუჭირეს ისეთ რამეს, რაც იყო საქართველოს საწინააღმდეგო. რას ვეთქოდი და სიცრუეა და დეზინფორმაცია. ოკუპანტია და უნდა მოშორდეს ჩვენი ქვეყნიდან. ჩვენ არაფერში არ ავტყუივართ. ტერია შემოსულია და დამპყრობელია. არის თუ არა ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? რა თქმა უნდა არის. ომი დაიწყო 2008 წლის 7 აგვისტოს. ამ დღეს საქართველოს სამხედრო ძალებმა გაუფრთხილებლად კასეტური ბომბებით დაბომბეს ცხინვალი. რუსეთის შეტევა იყო საპასუხო. რა სიტყვით ამ სიტყვების მხარდამჭერს? ანუ ამ სიტყვების მხარდამჭერს, ანუ ესე იგი ვინც ეს სიტყვები თქვა, ხო? ანუ ომი დაიწყო, ფაქტიურად ეგ გამოდის, რომ საქართველოს დაიწყო. მე ვეტყოდი რა თქმა უნდა იმას, რომ საქართველოს ომი არ დაუწყია. იგორიქს მაქედან დაუწყებ და ვინც ასე ფიქრობს, კიდე ამე ვფიქრობ რუსია და ანუ საქართველოს საერთოდ არ უნდა იყოს. ქართველებს არავინ არ დაუბომბავთ არასდროს. ჩვენ მხოლოდ თავს ვიცავდით ყოველთვის. ბომბავენ ისინი და ლაბარაგობენ უკუღმა. არის თუ არა ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს რა თქმა უნდა. ამ სიტყვების მხარდამჭერს რა სიტყვები? მოღალატეობრივია ეს აზრი. ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი. ღალატია რა? ეს რა როგორ შეიძლება მისაც? ქართველებმა დაბომბეს ოსეთი სამაჩაბლო და იდიოტიზმია ეს. ამ სიტყვების მხარდაჭერს რა თქმა უნდა, ეს აბსურდია. როგორ შეიძლება საქართველოს დაეწყო ომი თავის ტერიტორიაზე? რა სიტყვით ამ სიტყვების მხარდაჭერას? მოღალატეები არიან. არის თუ არა ამ მოცემულობის მხარდაჭერა საქართველოს ღალატი? ღალატზე უარესი. 2008 წლის 7 აგვისტოს ამ დღეს საქართველოს სამხედრო ძალებმა გაუფრთხილებლად კასეტური ბომბები დაბომბეს ცხინვალი. რუსეთის შეტევა იყო საპასუხო. რა სიტყვით ამ სიტყვების მხარდამჭერა? ამ სიტყვების მხარდამჭერები ჩემთვის არიან საქართველოს მოღალატეები, მტრები, რომლებსაც არ სურთ თავისუფალ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება. ჩვენ მხარეს ხო დააბრალო ქართულ მხარეს ომის დაწყება, ღალატი კი არ არის. რა ვიცი, სულელი უნდა იყოს ადამიანი, როგორ შეიძლება ადამიანმა თქვა საქართველოს რუსეთს ომი დაუწყო, მაგას ვინ დაიჯერებს? რა სიტყვით ამ სიტყვის მხარდამჭერებს? დაძირლები არიან ამას გეტყვით რა. აბატი. არის თუ არა ეს საქართველოს სახელმწიფო ღალატი? არის, აბარაღეს. გაყიდეს ყველაფერი და. რა თქმა უნდა, ღალატია, იმიტომ რომ საქართველოს არ დაუწყია ომი და როგორ შეიძლება დააბრალო, რაც არ გაუკეთებია.